მე ადრეც განახეთ, რომ კუნძული არის მცხეთაში, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ. რა დაუბრუნდით მცხეთაზე. ნავით გაისეირნოთ, ნახოთ არაგვის და მტკვრის შეერთება, მცვეთი ცხოველის და სახლების ხედები მტკვრის მხრიდან. ძალიან ულამაზესი ხედებია, როცა მტკვარზე მიდიხართ ნავით. უნიკალური კუნძულია მართლა მოწყობილი, ჰამაკები, იქ ნავი, ორი ნავი ჰყავს მიშას, რომელთაც ერთი მცხეთის მხრიდან ამოდის, მეორე შეგიძლიათ წახვიდეთ კუნძულის მხრიდან მცხეთის მიმართულებით ეს ხედი ჯვრიდან, რომელიც ეს კუნძული არ ჩანს აქედან, მაგრამ მაინც განახებთ. მოკლედ, თუ არ ხართ ნამყოფი ერთხელ მაინც ეწვით, ეს კაცი არის მიშა. ამან მოაწყო ეს კუნძული, ადრე აქ ტყე და ჯუნგლები იყო მოკლედ, კონდიციონერიც უყენია. მოკლედ უნიკალური ადგილია, ღია ცის ქვეშ არის სამზარეულო. მოკლედ წინასწარ დაურეკოთ მიშას, რომ მიგიღოთ, მაგარი კაცია, კაი მომსახურეობა აქვს. მოკლედ, თუ რამე დაგჭირდებათ, ან კითხვები დაგჭირდებათ, დაურეკეთ მიშას. ნომერს დავწერ კომენტარებში. მადლობა ყურადღებისთვის.